Am ტერიტორიიდან სულ რაღაც 20-30 მეტრში იპოდრომის პარკის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს, სადაც თბილისის საქალაქო პარკი უნდა მოეწყოს. შესაბამისად, არც ის არის გასაკვირი, რომ პარკის მიმდებარედ არსებულ ბინებსა თუ ფართებზე ინტერესი ერთიორად არის გაზრდილი. თუმცა, ინტერესი იპოდრომის მიმდებარედ არსებულ ტერიტორიას არც საქალაქო პარკის იდეამდე აკლდა. მაგალითად, ეს მიწისნაკვეთი 2014 წელს გასხვეს და თუმცა მას შემდეგ სადაოა. დავა კი ადგილობრივ მაცხოვრებლებსა და ამერიკელ ინვესტორს შორის მიმდინარეობს. 2003 წელს იპოდრომის ახლობლად კომპანია ჟოკეი კლუბის საკუთრებაში არსებულ მიწისნაკვეთზე მოსახლეობამ ამ კორპუსებში ბინები შეიძინა. მასში შესახლება კი 3 წლის შემდეგ ეტაპობრივად დაიწყო. სამშენებლო კომპანიისგან თავის დროზე დაპირება ამბიციური იყო და ადგილზე პროექტით საცხოვრებელ კორპუსებთან ერთად გამწვანებული ეზო, საცურაო აუზი და სპორტ დარბაზი მოიაზრებოდა. დღეს კი თითქოს და კიპარისებით გამწვანებული ეზო ასე გამოიყურება. ადგილზე არც სიმწვანეა და ტერიტორიაც გასხვისებულია. გარიგება ერთი მხრივ მიწის მესაკუთრე ჟოკეი კლუბსა და მეორე მხრივ აიკონია კაპიტალს შორის წინა ხელისუფლების პერიოდში განხორციელდა. ჟოკეი კლუბის ერთ-ერთი მეწილე მერაბ ტყეშელაშვილი სატელეფონო საუბარში გვიმტკიცებს, რომ სამშენებლო კომპანიისთვის, რომელმაც ადგილზე კორპუსები ააშენა, ეზოს ფართი არ გადაუცია. შესაბამისად, ეზოს ტერიტორია 7-მა პირმა ამერიკელ მესაკუთრეს კონკრეტული დათქმებით მიჰყიდა. თქვენგან ანუ ეს სრულად მიწისნაკვეთი არ უყიდია ხო ამ სამშენებლო კომპანიას? იყიდა მხოლოდ ის ნაწილი, სადაც სადაც ააშენა თავის დროზე, კი ბატონო, და დანარჩენი ნაწილი ჩვენ ამერიკელ ინვესტორს გადავეცით. ჩვენ ამერიკელ ინვესტორზე გვაქვს მიცემული ეგ აიხის უკან ფაქტიურად გადაცემული გვაქვს ეგ მიწა, ინდირობით რომ შემდეგ მას უნდა ჩვენთვის გარკვეული ფაქტები მოეცათ. ფაქტია, მაცხოვრებლები მოტყუებულები აღმოჩნდნენ, რაც საქართველოსთვის უცხო სცენარი არ არის. დღეს მიწის მესაკუთრე ამერიკელი ინვესტორია, რომელსაც კორპუსების ეზოდ წოდებულ მიწისნაკვეთზე 25 სართულიანი კორპუსის აშენება სურს. წინა ხელისუფლების დროს შესყიდულ ტერიტორიაზე დავით ნარმანიას მერობის პერიოდში მშენებლობის ნებართვაც გაიცა. თუმცა მშენებლობის ნებართვა მიმდებარე ტერიტორიაზე მაცხოვრებლებმა გააპროტესტეს. საქმე სასამართლომდეც მივიდა და ყველა ინსტანცია გამოიარა. როგორც დღეს ცინცაძის ქუჩის მაცხოვრებლები ამბობენ, შესყიდვა ფიქტიური იყო და ამ გარიგების შესახებ ისინი საქმის კურსში არ იყვნენ. ჩვენთვის არის მიუღებელი, ჯერ მშენებლობის პროცესი, აქ იმდენი პრობლემა იქმნება მშენებლობის პროცესში, აქ გარაჟში შესასვლელი გზები, ეზოში შემოსასვლელი გზა, სივრცეები, ამ ნაკვეთს გზა არ აქვს. გზა არ აქვს შემოსასვლელი. აქვს ჩვენი ეზოზე შემოსასვლელი გზა, რომელსაც ჩვენ ხმარავთ გზას, თორე ის ეზო არის ფაქტიურად. ეს არის ერთადერთი გზა. იყო დაპირებებიც, მათ შორის კახა კალაძის მხრიდან, რომ ადგილზე მშენებლობა არ განხორციელდებოდა. თუმცა ამაოდ, დღეს სასამართლო დასრულებულია. უზენაესის გადაწყვეტილებით თბილისის მერია ვალდებულია აიკონია კაპიტალს ნარმანიას მერობის პერიოდში გაცემული სამშენებლო ნებართვა აღუდგინოს. მერია ჩიხშია. ერთ მხარეს სასამართლოს გადაწყვეტილება დგას, მეორე მხარეს კი ადგილობრივი მაცხოვრებლების მოთხოვნა, რომელიც მკაფიო და უცვლელია. არჩევნების დროს და შემდეგაც რამდენიმე წლის განმავლობაში პირად შეხვედრებში გვპირდებოდა, რომ აქ არ დაუშვებდა მერია ამ უკანონო მშენებლობას. იცოდნენ თვითონაც მშვენივრად, რომ უკანონოდ იყო გაცემული ეს ნებართვა და შესაბამისად ძალიან დარწმუნებით გვპირდებოდნენ ამას. ჩვენ ვითხოვთ სრულიად კანონიერად, რაც გვეკუთვნის იმას, ჩვენი კორპუსის კოეფიციენტის შესაბამისი მიწის გადმოცემას. გახმაურებულ საქმეს ამ კვირაში თბილისის ვიცე-მერიც გამოეხმაურა, რომელიც გვარწმუნებს, რომ ინვესტორთან შეხვედრა ჩაინიშნება. ხმალადზე ტერიტორიის გამოსყიდვას არ გეგმავს, თუმცა გაკეთდება ადგილმონაცვლეობის შეთავაზება, რომელზეც ინვესტორი წლების განმავლობაში უარს აცხადებდა. იმ მიწის ფონდით, რომელიც დღეს მუნიციპალიტეტს გააჩნია, შეგვიძლია მარტო წლების წინ და აქამდე მიღებული და გაცემული არასწორი სამშენებლო ნებართვების მონაცვლეობა გავაკეთოთ. გულადის ახსრებით ჩვენ გამოსყიდვებს არ ვაკეთებთ და ვერ გავაკეთებთ, კიდევ ჩვენ გვაქვს გარკვეული მიწის ნაკვეთები, რომლებსაც ვიყენებთ მონაცვლეობის მიზნებისთვის. ამჟამად აიკონია კაპიტალის ანგარიშზე სხვა მიმდინარე პროექტები არ ირიცხება. როგორც კომპანიის ოფიციალურ ვებგვერდზე ვკითხულობთ, ძირითადი მათი პროექტი 7 წლის წინ დაპაუზებული 25 სართულიანი კორპუსია, რომლის აშენებაც იპოდრომის მიმდებარედ სურს. კომპანიის ერთ-ერთ მეწილედ სეთ ედვარდ ჩარი გვევლინება. ანალიტიკა მოახერხა ამერიკელი ინვესტორის ჩაეწერა. როგორც ის ჩვენთან საუბარში ამტკიცებს, მან როგორც ინვესტორმა 7 წლის განმავლობაში საკმაოდ დიდი ფინანსური ზარალი ნახა. სეთ ჩარი გვიყვება, რომ თავდაპირველად მიწის ნაკვეთი 7 პირისგან შეიძინა, რასაც ჯამში
$1,000,000 გადაიხადა. უცხოელი ინვესტორი ამბობს, რომ მან ეს მიწის ნაკვეთი სამართლებრივად შეისყიდა და ყველაფერი დოკუმენტაციით დასტურდება. მისი თქმით, სასამართლოს გადაწყვეტილებით მას ყველანაირი უფლება აქვს ადგილზე მშენებლობა დღესვე დაიწყოს. თუმცა თბილისის მერიაში ჩაანიშნულ მორიგ შეხვედრას მაინც ელოდება. ადგილმონაცვლეობა თბილისის მერიამ მიმდებარე ტერიტორიაზე მაცხოვრებლების ინტერესების გამო არაერთხელ შემოგთავაზა, თუმცა 5 წლის განმავლობაში ჩვენმა კომპანიამ არაერთი ხარჯი გასწია. უბრალოდ რომ მივიღოთ გადაწყვეტილება და მიწა გადავცვალოთ, ასე მარტივად ეს არასდროს მოხდება. თუმცა თუ თბილისის მერია ადგილმონაცვლეობასთან ერთად საკომპენსაციო პაკეტს შემოგთავაზებს, რომელიც სრულად გააერთიანებს იმ ხარჯებს, რაც ჩვენ ამ დროის განმავლობაში გავიღეთ და ასევე პროექტის სრულ ღირებულებას, ამ წინადადებაზე პირდებით რომ დავფიქსდები. აიკონია კაპიტალის დამფუძნებელმა უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებამდე არბიტრაჟის დავაც დაიწყო. ისეთ ჩარი საქართველოს მთავრობას ედავებოდა და კომპენსაციის სახით $10,000,000 თხოვდა. თუმცა როგორც ინვესტორი დღეს ამბობს, დავა სახელმწიფოსგან მიღებული პირობითაა შეწყვეტილი, რომ მას ადგილზე პროექტის განხორციელებაში დაბრკოლებები აღარ შეხვდება. როგორც მოსახლეობა, ისე საკრებულოს წევრი ვატო შაქარიშვილი ინვესტორის რეპუტაციას და სტატუსს ეჭქვეშ აყენებენ. შაქარიშვილის განმარტებით ამერიკელი ინვესტორის სახელს ამოფარებული ბიზნესმენი კინომსახიობია, რომელმაც ეს როლი წლების წინ წარმატებით მოიგო. ეს ბატონი, რომელიც არის ამერიკის მოქალაქე და მას არც ერთ ქვეყანაში, არათუ საქართველოში, მსოფლიოს არც ერთ ქვეყანაში, არც ერთი ლარის ინვესტიცია არასოდეს არ განუხორციელებია. რეალურად ამ საქმის უკან დგას ბიზნეს ჯგუფი, რომელსაც ხელმძღვანელობს საჭუყე პატიმრობაში მყოფი გიორგი რურუა. ასევე იქ ფიგურირებენ კოდუები, თავდაპირველად აღნიშნული ნებართვა იყო გაცემული უკანონოდ და დარღვევით. შესაბამისად, სასამართლო თუ იქნებოდა სამართლიანი, თუ იქნებოდა მიუკერძოებელი და დამოუკიდებელი, ამ აღნიშნულ ნებართვას აუცილებლად გააუქმებდა. ადგილობრივი მოსახლეობა ამბობს, რომ აიკონია კაპიტალის დამფუძნებელი ტერიტორიის დაბრუნების შემდეგ მისი გაყიდვითაა დაინტერესებული. ინტერესი კი, როგორც ჩანს, ქართული დეველოპერული კომპანიების მხრიდან მაღალია. ცინცაძის ქუჩის მაცხოვრებლების ინფორმაციით, ერთ-ერთი დეველოპერული კომპანია თბილისის ცენტრალური პარკის მიმდებარე ტერიტორიით დაინტერესდა შეპესე დომუსია. დომუსის დირექტორიც ადასტურებს ამ ფაქტს და ამბობს, რომ აიკონია კაპიტალზე უკეთესი პროექტიც აქვთ. თუმცა ალექსანდრე კორძახია ამბობს, რომ ისინი ინვესტორისა და მერიის შეხვედრის პასუხზე არიან დამოკიდებული. ეს ამერიკის მხარე გადის და ყიდის პროექტს. შესაბამისად, ვინ იყიდის ამ პროექტს, ვინც უკეთეს ფასს შესავაზებს. ჩვენი კომპანიის პოზიცია არის, რომ საელოდება მერიისა და ანუ ამ მიწის მესაკუთრის კომუნიკაციის შედეგ ნახოთ რა იქნებში მიაღწია რაღაცას და გაცხოვოთ. და თუ ისევ ინვესტორი ამ საჯარო შეთავაზებებს გააგრძელებს დეველოპერთან, ჩვენ განვიხილავთ ამ ტერიტორიის განვითარებას. ქართულ დეველოპერულ კომპანიებთან ერთად ამ ტერიტორიაზე პროექტის განხორციელება ევროპულ და აზიურ კომპანიებსაც სურთ. მოკლედ ფაქტია, ასია თუ ისე, აიკონია კაპიტალს უზენაესი სასამართლოს დასკვნა უჭირავს და მშენებლობის დაწყებას გეგმავს. ამის პარალელურად თბილისის მერია ამბობს, რომ მას გარდა ადგილმონაცვლეობისა სხვა ბერკეტი არ დარჩენია. მეორე მხარეს კი რჩებიან ადგილობრივი მაცხოვრებლები, რომლებიც კუთვნილ მიწის ნაკვეთს ითხოვენ. იმ მიწას, რომელიც საცხოვრებელ სახლებთან ერთად მშენებელი კომპანიისგან დათქმით ერგოთ. მიურენ თუ არა შეთანხმებამდე თბილისის მერია და აიკონია კაპიტალი და იქნება თუ არა ეს მრავალწლიანი დავის დასასრული ჯერ უცნობია. დეტალები ნათელი მხოლოდ მომავალ კვირაში გახდება. შეხვედრა მხარეებს შორის უკვე ჩანიშნულია.